მოგესალმებით, შემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშედა ესეთი დღის პროგნოზები, საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. თქვენ წინაშია ლენორმანი. მინდა შემოგთავაზოთ პარასკევი დღის პროგნოზი. როგორი იქნება პარასკევი დღე თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში? აბა ვნახოთ ზოგადად, როგორ ხედავს ლენორმანი პარასკევ დღეს. ნახოთ აბა როგორ ხედავს. ნახოთ როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის ჩანს გზა. აბა ვნახოთ ეს გზა რას მოგიტანთ. ემოციური გზა არის სხვადასხვაგვარად. ეს გზა რას მოგიტანთ? მშვიდობას, სიხარულს, წარმატებას. პირველი ვარიანტისთვის. მოდით ნახოთ ახლა. მოდით მთლიანად ლენორმანს შევეკითხოთ. მთლიანად. პირველი ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობები, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, პარასკევი დღისთვის, დიალოგი, შეხვედრები, ნაბიჯის გადმოთქმა. ნახოთ აბა შერიგება, გაბუთვა თუ რაც არის, დაპაუზება ურთიერთობის, ურთიერთობის გაგრძელება. ნახოთ აბა რა ჩანს პირად ურთიერთობაში თქვენთვის პარასკევ დღეს. პარასკევ დღეს რა ჩანს? საუბრები, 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 საუბრები თქვენს ურთიერთობაზე. ამ პიროვნების ფიქრები აბა თქვენს მიმართ, თქვენს მიმართ ფიქრები. თქვენთან უნდა ყოფნა, აი რაღაც აი ესეთი ინფორმაცია, შეხვედრა, შეხვედრა. პარასკევ დღეს ჩანს შეხვედრა და საუბრები და ურთიერთობა. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური, მუშაობა. ნახოთ როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის პარასკევ დღეს თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის. კარიერა, ბიზნესი, სამსახური, საქმიანობა. ფრთხილად იყავით, შემოკარგოთ თქვენ მოგეთხოვებათ პარასკევ დღეს. რაღაც დიპლომატია, რაღაც ჭკუა, გონება, რაღაც ისეთი მიდგომა, ძალიან ჭკვიანური. შეიძლება რაღაც სამსახურში, ახალი სამსახურის მონახვაზე, დაგიბარონ, გასაუბრებაზე. აი ამ გასაუბრებაში თქვენი უნარჩვევები, აი ყველაფერი უნდა გამოიყენოთ. აბა ვნახოთ შედეგი. შედეგი, აი ნახეთ, თქვენს ხელშია ეს გასაღები, ჩემოკარგო. თქვენს ხელშია გასაღები ახალი სამსახურის დაწყების თაობაზე. სამუშაოსთან დაწყებასთან თაობაზე. სამუშაოს დაწყებასთან თაობაზე. აი ესეთი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები და ვნახოთ აბა რამ თქვენი კმაყოფილება, როგორ ხედავს თქვენს კმაყოფილებას. თქვენი კმაყოფილება აბა რასთან დაკავშირებით ამოვიდა ეს? აი ნახეთ თქვენი კმაყოფილება თავდება თქვენს ცხოვრებაში, რა იცით, აი რაღაც ერთფეროვანი უმოქმედობა, უფულობა, უფინანსობა. და რასთან დაკავშირებით ამოვიდა აი ეს? რასთან დაკავშირებით? ხო, თავდება ერთფეროვანი წარუმატებელი ცხოვრება, აი ესე. კი ბატონო, აი ნახეთ. გზის გასაყარზე გახართ და ეხლა თქვენ ცხოვრებაში არის ახალი პერიოდის დრო, როცა ახალი რაღაცა იწყება და ძველი მთავრდება. აი თქვენი სიხარული, თქვენი კარგი განწყობა, თქვენზეა დამოკიდებული, თქვენზეა დამოკიდებული ის ახალი, როგორ შემოვა და რა ინტენსივობით შემოვა თქვენს ცხოვრებაში. ანუ ეს საუბარია პირველი ვარიანტისთვის: კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. პარასკევი დღისთვის: სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხთან ურთიერთობა, ოჯახის წევრებთან ურთიერთობა, მეგობრებთან, თანამშრომლებთან, ამხანაგებთან. აბა ნახოთ. გადასარები, ნახეთ რა კარგია.
ხალხის თანადგომა გაქვთ, შეიძლება ეს ოჯახის წევრები იყვნენ, ოჯახის წევრები მხარში გიდგანან და აქ ჩანს რაღაცა გზა წარმატებისკენ, გზა წარმატებისკენ, მშვიდობისკენ, სულიერი სიმშვიდისკენ. აბა ვნახოთ, როგორ გეხმარებათ თქვენ საზოგადოება, ხალხი, ვინც გვერდში გიდგანან. აი ნახეთ, როგორ გიდგანან ხალხი თქვენ გვერდში. და ეს საზოგადოება თუ ხალხი, ოჯახის წევრები, მეგობრები თუ ვინც არიან, ვინც მოიაზრებიან ხო აი ამ ხალხში, ისინი ერთგვარ სიმშვიდეს გაძლევენ ყველა მიმართულებით, ყოველთვის. თქვენ სასურველი ხართ მათთვის. აბა ვნახოთ შემდეგ. შემდეგ ჯანმრთელობა თქვენი. თქვენი ჯანმრთელობა როგორ ჩანს პარასკევი დღის გადასახედიდან. პარასკევი, გადასარევი, მშვენიერი. თქვენი ჯანმრთელობა არის მყარი, თავს კარგად უვლით. ცოტა ემოციები. Ну, эмоции, როგორ იცით, უფრო პოზიტიური, უფრო პოზიტიური. Да, აქ ჩანს რაღაც ახალი ამბავი, რომელიც შემოვა თქვენ ცხოვრებაში და აი ამ ახალ ამბავთან ისეთი ემოციები შეიძლება დაგეუფლოთ, რომ შეიძლება ამ ემოციების გამოც გახდეთ, ცოტა შეუძლოთ გესმით რაღაც ძალიან დიდი რაღაცა წარმატება, ძალიან დიდი რაღაცა კარგი ამბავი იქნება თქვენ ცხოვრებაში. Да, а я миси ჩანასახი გამოშდება პარასკევ დღეს. Შეგიძლიათ ეს დასკრინოთ. დასკრინოთ და როგორც გზამკვლევი, აი ესე იყოს ეს არკანი თქვენთვის პარასკევ დღეს. Შემდეგ კაცავად ჩანაფიქრი. პარასკევი დღეს ჩანაფიქრი. ვნახოთ აბა პარასკევ დღეს რა ჩანაფიქრი გაქვთ. როგორც წარიმართება ეს ჩანაფიქრი? შეხვედრა, დიალოგი, სასამართლოს გადაწყვეტილება, აი სხვადასხვა მიმართულებით, მოდით აბა ვნახოთ რა შედეგს გამოიღებს აი ეს თქვენი ჩანაფიქრი პარასკევ დღეს. აბა ვნახოთ პარასკევ დღეს. პარასკევ დღეს ეს თქვენი ჩანაფიქრი დაკავშირებულია პიროვნებასთან, პარტნიორთან, შეიძლება ოჯახის წევრი მამაკაციც იყოს. აბა ვნახოთ. ნახოთ აბა რასთან დაკავშირებით. რასთან დაკავშირებით? ეს რაღაც კარმული კარტია, რაღაც გამაფრთხილებელი არკანია. აბა ვნახოთ, ვნახოთ რასთან დაკავშირებით. ჩემო კარგო, ურთიერთობა არ გააფუჭოთ ამ პიროვნებასთან, ძალიან ფრთხილად იყავით. ან იცით როგორ ესეთი ვარიანტიც არის რაღაცა ფინანსური მდგომარეობა, თქვენ ამ პიროვნებაზე ხართ დამოკიდებული, შეიძლება ეს ფინანსური მდგომარეობიც გამოიყოთ დამოკიდებული, ან რაღაცა სულიერი ემოციები და სიყვარული და გრძნობების გამოიყოთ დამოკიდებული ამაზე. მოკლედ თქვენ ხართ აი ამ პიროვნებაზე დამოკიდებული. ეს პიროვნება გარკვეულწილად მართავს თქვენს ცხოვრებას, აი ამ ემოციურ სფეროს. აბა ვნახოთ ეს თქვენი ჩანაფიქრი როგორ განვითარდება, ვნახოთ. აი ნახეთ, ძალიან კარგად. კმაყოფილი იქნებით პარასკევ დღეს თქვენ ამ პიროვნებასთან შეხვედრით. ეს იყო პირველი ვარიანტი. მოდით ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი, რას გვეთქვის, ხო? პარასკევი დღისთვის. პარასკევი დღისთვის მეორე ვარიანტი. სხვადასხვა მიმართულებით განვიხილავთ და გაწვდით ლენორმანისგან ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული, ან პირიქით. მეორე ვარიანტი, პირადი ურთიერთობები, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა. ჯერ არ არის ეს ინფორმაცია, ამოუცნობია, თუმცა ვნახოთ. ჩაფიქრებულ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა. შეიძლება რაღაცა მთავრდება, ან რაღაცა განახლება ხდება ურთიერთობის. შეიძლება განახლებაც ხდებოდეს, ურთიერთობის განახლება, რაღაცა სიახლე მოდის თქვენ ცხოვრებაში, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობ. შეიძლება ეს უკვე მოხდა წარსულში რაღაც პიროვნებასთან ურთიერთობის დასრულება და ახალი მოდის, ახალი შემოდის, ახალი პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, აი დაწყვილება ჩანს. ესე იგი ძველი ჯერ დამთავრებული არ არის, რომ ახალი შემოდის, გესმით? ახალი შემოდის, ეს როგორც ძალიან ისეთი თქვენ მანუგეშებელი იქნება,
და შეიძლება ერთგვარი აი სტრეს ადვილად გადალახავთ. Რის სტრესი, ცით, აი ძველ პიროვნებასთან დაშორების სტრეს. გადაგალახვინებთ აი ეს ახალი პიროვნება. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, საქმიანობა, სამსახური, ვნახოთ როგორ ხედავს პარასკევ დღეს მეორე ვარიანტისთვის. აბა ვნახოთ. რასთან არის დაკავშირებული? აქაც მე მგონი შეცვლასთან არის დაკავშირებული. ახლა სამსახურის შეცვლასთან დაკავშირებული ინფორმაცია მოდის, კი ბატონო, აი სამსახურის შეცვლასთან დაკავშირებით. ეს ეხება რაღაც სახელმწიფო სტრუქტურასთან თითქოს რაღაცა ურთიერთობა გაქვთ, შეიძლება ის იყოს სასამართლო ან რაღაც ესეთი. აი ძალიან კარგი, ამაზე საუბარი გექნებათ. ეს არის კარიერა, სამსახური, ბიზნესი, ფინანსები. ამაზე საუბარი გაქვთ და ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. აი ნახეთ. პარასკევ დღეს მეორე ვარიანტისთვის, აი ფუძის სახლი, შემოსავალი, ნიადაგი, მშვენიერი, კარგი, მტკიცე ნიადაგი შემოსავლისთვის, ფინანსებისთვის. შეგიძლია დასკრინოთ და შეინახოთ. ეს პირდაპირ ეხება ფინანსურ შემოსავლებს. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა ვნახოთ. აბა სოციუმში თქვენი ურთიერთობა. სოციუმში თქვენი ურთიერთობა ოჯახის წევრებთან, ამხანაგებთან, თანამშრომლებთან, მეგობრებთან. ნახოთ როგორ ხედავს პარასკევ დღეს. აი ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ ამხანაგებთან, ოჯახის წევრებთან, საზოგადოებასთან, ზედმეტი არ მოგივიდეთ რამე. ცოტა ემოციები მოთოკეთ. აი ნახეთ. არ არის გასაკვირი, რომ ვიღაცა თავს დაგესხათ. ანუ როგორ რაღაცა იცით, ვიღაცამ დაგეცლოთ, აი ეს სიტყვით რაღაცა ისეთი არასასურველი რაღაცა გითხრათ და მოდით ვნახოთ აბა თქვენი მდგომარეობა, თქვენი რეაქცია ამაზე. თქვენი რეაქცია ძალიან მშვიდად, ძალიან მშვიდად გაატარებთ ამ ყველაფერს და შეიძლება ითქვას, რომ აი ამ ეს იქნება გამოცდა თქვენთვის, რომელსაც აი უმაღლეს დონეზე ჩააბარებთ. გამომწვევი პიროვნება ჩანს პარასკევ დღეს თქვენს ცხოვრებაში, რომელიც ეცდება თქვენს მოშლას, თქვენს გაღიზიანებას, თქვენს განერვიულებას. ძალიან შეგნებულად, ძალიან შეგნებულად გააკეთებს ამას, მაგრამ თქვენ ისე მშვიდად გაატარებთ და როიტუან აი არ გაუხარებთ გულს, იმიტომ რომ ძალიან ისე უცბად აუღებთ ალღოს მის ამ განზრახვას. აი ესეთი იყო პარასკევი დღის მეორე ვარიანტის სოციუმში თქვენი ურთიერთობა საზოგადოებასთან. შეიძლება ოჯახის წევრებიც იყვნენ ესენი. და ბოლოს ჩანაფიქრი ვნახოთ, თუ ჯანმრთელობა ვნახოთ. შევეკითხეთ ჯანმრთელობა? არა, ჯანმრთელობა არა. ჯანმრთელობა არ მიკითხავს. ჯანმრთელობაზე ვნახოთ. აბა ჯანმრთელობას როგორ ხედავს თქვენ ჯანმრთელობას? ნახეთ, ძალიან კარგად ჯანმრთელობა. არ არის გამორიცხული, რომ ნაყოფიერებასაც ქონდეს ადგილი, ნაყოფიერებასაც, დაფეხმძიმებას თუ ქალი მიყურებს ახლა. და ეს იქნება ერთგვარი აი სასიამოვნო გამაფრთხილებელი არკანი. აი ნახეთ. ჯანმრთელობა კარგი გექნებათ პარასკევ დღეს. ეხლა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი პარასკევი დღისთვის როგორ განხორციელდება? აბა ვნახოთ პარასკევ დღეს თქვენი ჩანაფიქრი რა შედეგს გამოიღებს თქვენ ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში, როგორ იქნებით? აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ ჩანაფიქრი პარასკევ დღეს. ჩანაფიქრი რა გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული აქ რაღაც? აბა ვნახოთ როგორ გამოდიხართ. დაკავშირებულია რაღაცა ინფორმაციასთან, რომელიც გაგაღიზიანებთ თქვენ და ეს ჩანაფიქრი, აბა თქვენი, აი ნახეთ, ჩანაფიქრი
მე ვერ გეტყვით პარასკევ დღეს თქვენი ჩანაფიქრის ასრულება მოხდება. რამდენადაც ამას ხელს უშლის რაღაცა წინაპირობები, რაღაცა ინციდენტი, არასასურველი რაღაცა ბარიერი აქვს, გადასალახი, რაღაცა დაბრკოლება, აქ ადამიანი ჩანს, რომელიც შეიძლება იყოს ენერგოვამპირის სახით და არასასიამოვნოდ არის შემოჭრილი თქვენ ცხოვრებაში და პირდაპირ კონტაქტი გექნებათ აი ამ სიტუაციასთან, ამ ადამიანთან. მაგრამ რაც თავარია, საბოლოოდ ამ ყველაფრის გადალახვა ჩანს ძალიან ისე მშვენივრად, კარგად ამ დაბრკოლებას, ბარიერს გადალახავთ და აი თქვენი კმაყოფილებაც გამოჩნდა. აი ესეთი იყო ის ორი ვარიანტი, რომელიც მინდოდა მეთქვა პარასკევი დღისთვის. აი როგორ ხედავს ლენორმანი ინფორმაციას იმ ორი ვარიანტისთვის, რომელიც არ ვიცი ხა რამდენად რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, ეს არის საჯარო გაშლა, უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს, როცა ინდივიდუალურად იშლება ტარო ადამიანისთვის. ეს არის საჯარო გაშლა. საჯარო გაშლის დროს თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, თქვენ თვითონ რომელ ვის სიტუაციასაც მიესადაგება აი ეს ინფორმაცია. ხო, გამოხატეთ მადლიერება მიღებულ ინფორმაციაში, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა ადამიანი დაინტერესდება პარასკევი დღის პროგნოზით. ხო, აი ესეთნაირად ჩვენი დღევანდელი საუბარი მიუახლოვდა ბოლოს და დასასრულს და კიდევ რა მინდოდა მეთქვა, ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული ყველა ის აპლიკაცია, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება, ვიდეოს არის საშუალებით. იქვე არის მითითებული ჩემი ტელეფონის ნომერიც. ასე რომ დამიმესიჯეთ მომწერეთ თქვენი შეკითხვები და ამ შეკითხვების საფუძველზე გავშლის საჯაროდ ტაროს კარტს. აქვე მინდა დაგემშვიდობოთ, გისურვოთ მშვიდობიანი ცხოვრება, მშვიდობიანი მომავალი და მშვიდობიანი დღეები, სიყვარულით სავსე დღეები და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.